ყოველ კვირაჩვენ აიბამ მოვდივარ და ვაგროვარ ხელ მოწერებს. ველი კანონით განისაზღვროს დევნილთა ბინებით უზრუნველყოფა. არა უბიანეს 2025 წლისა. მე იცით რა, პირადად მე. მე მაქვს ჩემი პირადი საკუთრება, ჩემი შრომი და ნათესავების დახმარებით მოპოვებული. მაგრამ მე თვითონ დევნილი ვარ სოხუმიდან და ის გაჭირვებული დევნილია. მე მაგას არ გადავასწრებ, რა საკვირველია. ის მიიღებს ჩემზე უფრო გაჭირვებულ პირობებში, ვინ ცხოვრობს, ის მიიღებს, მაგრამ აგერ ძალიან კარგადაც და ვითხოვთ ჩვენ, რომ 2025 წელს ბოლო თარიღი, ხო? უნდა დაკმაყოფილდეს ყველა დევნილი ბინით. 27 წელი გავიდა, 28 წელი ხდება, რაც დევნილები ვართ და ამ დევნილების პროცენტულად ნახევარი არ არის, ნახევარზე ნაკლებია დღემდე დაკმაყოფილებული. მე მაქვს ბინა, მე ბინისთვის არ ვიბრძვი, მაგრამ სანამ ჩემი ერთი დევნილი გამოვა და ღირსეულად იბრძოლებს, იქ დავდგები აუცილებლად. ძალიან ნელი ტემპით მიდის ეს ბინები დაკმაყოფილება და არც ისეთი ღირსეული პირობებია, როცა დევნილს ყველაფერი თავიდანა გასაკეთებელი, ყველაფერი ფუჭდება, როცა ღამე თავზე ჭერი ქცვივა, ბონკანი როდის გასკდება და მილი როდის გასკდება, არ იცი. ანალიზაცია როდის მოხეთქავს, არ იცი. მე წავატყდი, მე რამდენჯერ ელექტროენერგიას ცეცხლი მოეკიდა, რომ შევედით, გვაფრთხილებდნენ, რომ სუქის მეტი არაფერი არ ჩართოთო, ოღონ ჩაებარებინა და ოღონ ხელი მოგვეწერა. მე ცოტა ჩვენი შრომით რაღაც პირობები რო შევიქმნით, ეს გამათმობელი ჩავრთეთ თუ რაღაცა ჩავრთეთ, ეგრევე ცეცხლი გვეკიდება, ხან წყალის კდება, ხან კანალიზაცია ამოხეთქავს. მარტო საარჩევნო დრო გამოგვიყენონ და აფხაზეთში დაგაბრუნებ თუ ისე კი არა? მეოთხე პუნქტი, უზრუნველყოფილ იქნეს ოკუპირებულ ტერიტორიაზე არსებული დევნილების კუთვნილი უძრავი ქონების რეგისტრაცია საჯარო რეესტრში. აი ეს რა მოხდა? ფიქსირებული რა ქონება ქონდა, არც ერთ მთავრობას არ უზრუნველია ამაზე და არც ჩვენს მუქთა ხორამ მთავრობას, ეგრეთ წოდებულ აფხაზეთის მთავრობას და აფხაზეთის დეპუტაციას საერთოდ არ უზრუნველია, ისევე როგორც არ ზრუნავენ დევნილებზე და მარტო საკუთარ ოჯახებზე და საკუთარ ეს ბოლო პუნქტი არის, მე მგონი ყველაზე მთავარი. ჩატარდეს აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს არჩევნები. და ვით არც ერთ ქვეყანაში, არც ერთ ქვეყანაში არ ხდება, არც ერთ ცივილიზებულ ქვეყანაში, სოფლიოში თითქმის არსად არ ხდება, რომ 29 წლის განმავლობაში ერთი და იგივე მთავრობა გვხარდეს. ჩვენ ამ მთავრობაზე ძალიან განაცხენებული ვიყავით იქაც აფხაზეთში. თავერებულად ფიქრებებით ყოველ კვირას გვაქვს შეკრება. ვაგროვებს პირობებში ხელმოწერებს, ეს ხელმოწერები არის ჩვენი სოციალური და პოლიტიკური უფლებების დაცვის კუთხით, რომელიც ითვალისწინებს დემოთა ბინათუზნეობის საკითხს, მათი დახმარების საკითხს, საარჩევნო უფლებების საკითხს და აი ამასთან დაკავშირებით ხალხი მოდის ვაგროვებს ხელმოწერებს და ადამიანები გამოთქვამენ თავის პოზიციას და რა თქმა უნდა ჩვენ მემზადებით ძალიან სერიოზული აქციებისთვის. ამ შემთხვევაში ჩვენ გავაერთიანებთ ყველა საკითხები და ყველა დევნილი ის რომელი საკითხი აწუხებს იმის მიხედვით მოდის და იმის მიხედვით ასე ვთქვათ მიიღებს გადაწყვეტილებას იბრძოლოს თავისი უფლებებისათვის. ჩვენ ვითხოვთ კანონით განისაზღვროს ვადა არაუგვიანეს 2025 წლისა, ის შესაბამისადაც სახელმწიფო აიღებს ვადებულებას ამ ვადაში დაასრულოს დევნილთა ბინათ უზრუნველყოფა. არანაირი პასუხისმგებლობა ამ ეტაპზე სახელმწიფოს არ აკისრია კონკრეტულ ვადაში დაასრულოს ეს საკითხი. ეს საკითხი უკვე დაიწყო 27 წლის წინ, ის მდორედ მიმდინარეობს და კიდევ 30 წელი უნდა რომ ეს პროცესი დასრულდეს. ეს პროცესი არ დასრულდება მანამ, სანამ სახელმწიფოს კონკრეტული, ასე ვთქვათ, ვალდებულება არ ექნება კანონით გაწერილი, რომ ეს საკითხი დაასრულოს დროულად. შემდეგ არის ესეთი საკითხები, როგორიც არის რესტიტუციის საკითხი. მოგეხსენებათ, ჩვენ გვქონდა უძრავი ქონება აფხაზეთში და მოვითხოვთ, რომ სახელმწიფომ აღიაროს ჩვენი უფლება ამ უძრავ ქონებაზე. ასევე რა თქმა უნდა, ჩვენი საარჩევნო უფლებები, ჩვენ გვაქვს უფლება ავირჩიოთ უმაღლესი საბჭო, რომელიც არ არჩეულა უკვე 30 წელია და ჩვენ ვხედავთ, რომ ეს პრაქტიკულად იქცა ისეთ სტრუქტურად, რომელიც არის სრულიად, ასე ვთქვათ, ძირგაუმპალი შევარდნაძის დროინდელი კადრებით დაკომპლექტებული, სრული ნეპოტიზმითა და კორუფციით გაჯერებული.